როდესაც თქვენ ხართ ტყეში ან ბანაკში, თქვენ უნდა გადაახოთ მრავალი წინააღმდეგობა. ეს ჩემი ჩემები კი დაგეხმარებათ, რომ ბანაკში ან ტყეში თავი დაიცვათ. კარგით, მოდით დავწყოთ. რა ვქნა? უკვე დაღამდა. ხო, მე ჯეთას შესახარი არ მაქვს. შეძლოთ გამოსვლილი ხის ტოტებისაგან. ააშენეთ რამე თავში საფარის მაკვარი. მაგალითად აი ასეთი, რომელსაც ახლა ნახავთ ფოტოზე. მაგალითად აი ასეთი. ფოტოზე ცოტა კარგადაა ჩანს. ლაშქრობაზე ხართ და ძალიან დაიღალეთ და ცდილობთ სწრაფად იპოვოთ წამოსაწოლი ადგილი. წამოწაკით ხის ქვეშ. გაიფინით რამე ან თუ არ გაქვთ რამე გასაფენი, დაწეკით აუცილებლად. თქვენ კარგად დაისვენებთ. წერებისაგან და კოღოვებისაგან თავის დასაცავად აუცილებელია წაისვათ წყალში გადაული სპირტი, რადგან წყალში გადაული სპირტი კოღოვებს თქვენ აგადიდებთ. როდესაც გზააგებნათ, თუ თქვენ უბრალოდ გინდათ გზააგებნათ, აუცილებლად დასაწყის კოორდინატებზე უნდა დაალაგოთ ესეთი რამე შესამჩნევი ყვავილები ან ქვები. მაგალითად, მე ესეთ ყვავილებს დავალაგებდი. მაგალითად, ლაშქრობას ვიწყებთ აქედან. დავალაგეთ ამ ყვავილებს ესე რიგრიგობით და ჩვენც მერე იმ გზას გავუყვებით. აუცილებელია ამისთვის ძალიან ბევრი ყვავილი. როდესაც ძალიან გშიათ და ჰოის არ ოცნებავ, ვაშლის ხეს წააწყდით. მაგრამ ეს ვაშლი შეიძლება არის გარეული და შეიძლება იყოს მოწამლული, რადგან ეს ხომ ტყეა. ტყეში მრავალი შხამიანი გველია, მრავალი შხამიანი მცენარე და ცხოველი. ამიტომ თუ კენკრა, ან ვაშლი, ან ისეთი რამე გამომწვევი მცენარე შეგხვდეთ, ჯობია რომ არ მოწყვიტოთ. ამიტომ თქვენ შეიძლება გამოიყენოთ საგზალი, რომელიც სახლიდან შეგიძლიათ წამოიღოთ. ან იყიდოთ. მოგზაურობთ წასვლისას აუცილებლად წაიღეთ იოდი. იოდი საჭიროა, რადგან თუ სამე წყალი იპოვეთ, ან კანაოში, ან სადმე სხვაგან, იოდის საშუალებით შეგიძლიათ გაფილტროთ. წყალში ჩაამატეთ 2 წუთი იოდი და დააცალეთ 20 წუთი. წყალი გაიფილტრება და ჩვენს ჩვეულებრივი გემოექნება და არა იოდის. ხოლო ამის შემდეგ შეგიძლიათ თქვენ დალიოთ ეს წყალი. სამოგზაურო წასვლისას კიდევ აუცილებლად უნდა წაიღოთ სპირტი და მოწამვლის საწინააღმდეგო საშუალება, რადგან შეიძლება ტყეში მრავალი ინტოქსიკაცია შეგხვდეთ. ტყე ხომ იცით, ინტოქსიკაციებითაა გავრცელებული, იმიტომ რომ მასში ძალიან ბევრი შხამიანი მცენარე, მწერები და ასე შემდეგაა. ყლაზანა. ყლაზანის ნაკვენი ძალიან მწარეა. აქ სადღაც იყო ყლაზანა. აი. ყლაზანის ნაკვენის საწინააღმდეგოდ ჩვენ უნდა წავისვათ სპირტი. ის ტკივილს გაგვქარებს. მე გემშვიდობებით მეგობრებო. შემდეგ ვიდეომდე შემდეგ შეხვედრამდე. ამ ვიდეოს მეორე ნაწილიც კი დაიდება.